Jehovas მოწმეები კერძო კომპანიის და მერიის წინააღმდეგ სასამართლო დავა დღეს უნდა გაგრძელებულ იყო, თუმცა სხდომა იურისტის გამოუცხადებლობის გამო გადაიდო. Jehovas მოწმეები შეფასდა ჩემი სახლის ხელმძღვანელობას თავდაპირველი შეთანხმების დარღვევაში ადანაშაულებენ. Როგორც მოსარჩელე მხარე ამტკიცებს, მშენებლობის დაწყებამდე მხარეებს შორის წერილობითი შეთანხმება შედგა, რომლის თანახმადაც კომპანია სახლზე ფანჯრებს მხოლოდ 12 მეტრის ზევით გააკეთებდა, რაც შემდგომში დაირღვა. Jehovas მოწმეები მერიის ზედამხედველობის სამსახურსაც ედავებია, რადგან პროცესი სწორედ ამ სამსახურს უნდა გაეკონტროლებინა. Მერიის ზედამხედველობის პრესამსახურში განმარტეს, რომ იურისტი პროცესზე ჯანმრთელობის გაუარესების გამო ვერ გამოცხადდა. მოსამართლემ ზედამხედველობა საბუთების მოსაწესრიგებლად ერთკვირიანი ვადა მისცა. 10 მეტრის ქვევით არანაირი ღიობის მოწყობის უფლება არ აქვს მაინც, დღემდე რაც არსებობს ადმინისტრაციული აქტები და ჩვენ ვითხოვთ, რომ 7 მეტრზე ნიშნულზე და კიდე დაბლა რაც არის ღიობები, ამისი დემონტაჟი მოახდინოს ზედამხედველობის სამსახურმა. ზედამხედველობის სამსახური არასრულებს თავის მოვალეობას, რაც კანონით აქვს დაკისრებული. დღევანდელ პროცესებს კი არ გამოცხადა და უამრავი განცხადებების მიუხედავად არნაირ რეაქციას, ასე ვთქვათ, რეაქციის ღირსად არ გვხვდის რა საერთოდ.